ჩვენ არა ვართ იმპერია, მაგრამ ჩვენ მხოლოდ გვინდა იმის დაბრუნება, რაც ჩვენია, ჩვენი ტერიტორია, ჩვენი მიწა-წყალია და ჩვენ აუცილებლად გავერთიანდებით. როგორც არ უნდა უნდოდეს ვინმე სამაში ხელი შეშლა. საქართველოს ვერავინ პრობლემებს ვერ შეუქმნის. რუსული სამხედრო ბაზების არსებობა საქართველოში, მათ შორის სამშვიდობო ძალების არსებობას, თვლით როგორც გარკვეულ საფრთხეს. Და გუშინდელი და საერთოდ ინციდენტები ეს პირველი არ არის, სწორედ ამაზე მიუთითებენ და ჩვენ ვართ აბსოლუტურად მართლები ამაში.